მოგესალმებით ბატონებო, ეს არის რუბრიკა ბლიც ინტერვიუ, სადაც დღეს მე ვარ წარდგენილი. ესე იგი, წარადგინეთ თქვენი თავი. კი ბატონო. ორ მსახიობის ესე მიქავა. რა პროფესიის ბრძანდებით? გვევთქვი, მსახიობი გახლავართ, კინოსა და თეატრის მსახიობი. რა საქმიანობთ და ხართ თუ არა მაყოფილი იმით, რითაც ხართ დაკავებული? კი ბატონო, რა თქმა უნდა, მაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ვარ მსახიობი, ვაკეთებ ჩემს საყვარელ საქმეს, ვარ თეატრში, ადლობა ღმერთს მიღებენ ფილმებში და ასე შემდეგ. უკმაყოფილება მარტო ერთ ასპექტშია, რომელსაც ჰქვია მატერიალური მხარე, რაც ეს არ არის ახალი ამბავი საქართველოსთვის და ქართველი ადამიანებისთვის საერთოდ. თქვენი ოჯახური მდგომარეობა. გახლავართ დაოჯახებული, მყავს მეუღლე მაია რუსიძე. ახლა მართლა დღეს როცა წერთ ამას არის ვალენტინობა და ამა გიგულისავ და მიყვარხარ ძალიან ძალიან. მყავს შვილები ბიჭები. რომელ სოციალურ ქსელს ანიჭებთ უპირატესობას? ფეისბუქი. რომ არა იმ პროფესიის ადამიანი, ვინც დღეს ხართ, ვინ იქნებოდით? გახსოვს ალბათ, ნახო მე ადრეც გითხარი ეს შენ, რომ აუცილებლად ვიქნებოდი ჟურნალისტი, იმიტომ რომ მე არ მიოცნები ამ სახეობაზე, მთელი ჩემი ბავშვობა ვოცნებობდი ჟურნალისტობას. მე მოხდა ეს, რომ მოვხვდი აქეთ აგემზე. რა არ მოგწონთ საკუთარ თავში? მე რაც არ მომწონს, ჩემს თავს არ ვეუბნები, ახლა სხვას რატომ უნდა ვუთხრა? არის რაღაცები, რაც არ მომწონს, ოღონდ მართლა. გიყვარს თუ არა კითხვა? კი, მიყვარს. უფრო მართალი ვიქნები, თქვა მიყვარდა, იმიტომ რომ ახლა სამწუხაროდ დრო იმდენი არ მირჩება. რომელ პერსონაჟს ამსგავსებთ თავს? ამსგავსების რა გითხრათ, მაგრამ დღეს სამწუთში სიამოვნებით ვითამაშებდი ჯაყოს, ჯაყოს ხიზმებში. არ მგონს მგონია, რომ კარგად გავაკეთებდი ამას. რა არის თქვენთვის კომპლიმენტი და რა მიგაჩნიათ საუკეთესო კომპლიმენტად? კომპლიმენტი ალბათ მოფერების ერთ-ერთი ფორმაა ადამიანის მიმართ. საუკეთესო კომპლიმენტი ალბათ როცა ვინმე მეტყვის, რომ კარგი მსახიობი ვარ, კარგი мама ვარ, კარგი მეუღლე ვარ და ასე შემდეგ. რა ვიცი, რომ არ დაუბადებულიყავი საქართველოში, დაუბადებოდი კოლხეთში, დიდ კოლხეთში. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით, მაგრამ თუ ამ დროს და დღეს ალბათ სიცილიაში. არა, სიცილიაში არა, აი წყალი როა ბევრი, ვენეციაში. თუმცა სიცილიაც არაა ცუდი. როგორ რეაგირებთ თქვენზე გავრცელებულ ჭორებზე? ხო, ჭორები ახლა ჩემზე ხშირად არ გამიგონია ჭორი, ალბათ იმიტომ რომ არა ვარ ესეთი ცნობილი და ცნობადი სახე, მაგრამ როცა რაღაცა მესმის ხალისო, მეტი არაფერი. ვისი გეშინიათ ყველაზე მეტად? ტკივილის. სიმღერა რომელსაც უსმენთ ყველაზე ხშირად? ძალიან მიყვარს მეგრული სიმღერები. რას აკეთებთ თავისუფალ დროს? რა ვიცი, ხან რას ესე სახლში ჩაჯდომა მიყვარს, თუმცა არის ამის დრო. მაგრამ მეგობრთანაც უშვენებრად ვგრძნობ თავს. რა გაღიზიანებთ? ტყუილი. რომელია თქვენთვის ყველაზე სექსუალური ქართველი მამაკაცი და ქალი? მამაკაცზე არ მიფიქრია. ну ქალები ბევრი არის და საერთოდ ყველა ქალი და ყველა მამაკაცი ალბათ არის სექსუალური, იმიტომ რომ სექსუალურობა ყველაში დევს. და ამიტომ მოდი შევიგავოთ თავი და კონკრეტებისგან, იმიტომ რომ მე საკუთარ თავზე არ გაუბრაზდე, რომ იქნები ის უფრო სექსუალური იყო, ან ეს უფრო სექსუალური. და მოკლედ ყველას ვენაცვალე, ვინც სექსუალურია. როგორ მზადდება მაწვნის სუპი და ლობიო?
მაწვნის სუპი, მე სუპი მე მგონი მაწვნის გამზადება. ლობიო კიდე ლობიოსგან. ლობიოს სვანეშორის ვაკეთებ, მეგრულსაც, სვანურსაც და აკვე იმას კიდე. აკვე რაღაცა იმ გუთხეს ამავეწყო. მართლა რა ქვია იმ გუთხეს? ლეჩხუმურსაც. ეს არ ვარ გალბათ. რომელი ციგნი წაიკითხეთ ბოლოს? ამ ბოლოს დათას ვკითხულობ ხოლმე ხშირად. თუთა შხიას სამაგიდო ციგნად იქცა. ასე რომ ვთქვათ, მეგობარმა მაჩუკა, ბადრი მაჩუკა წერედიანმა დაბადების დღეს. რას მალავთ? ეს რას მალავ? ვიდო მალავ რო არ გაიგოს არავინ და ახლა ყველას ერთად გინდაოთ რა. არ გამოა დაბალული ჯობია. რაზე გამათობთ ხშირად? აიცე მართლა არ ვიცი, ხან რაზე ხან რაზე. თუ ოჯახზე ლაპარაკი იმაზე რო დალევა ჩემი არ შეიძლება თურმე, მაგრამ მე მიყვარს კეიფი მეგობრებთან. თუ სამსახურში ვლაპარაკობთ, მაშინ იქ რეჟისორებთან მიწევს ეს გამათი უფრო მეტად კი არა და თითქმის ყოველთვის რომ როლი იქნება ასე გავაკეთო, არა ისე უნდა გააკეთო, არა ასე და ესე მართალი უნდა ვთქვა 90 ასე შემთხვევიდან 90 რეჟისორები იმარჯვებენ ხოლმე. რას ვერ პატიობთ სხვას და საკუთარ თავს? ყულს და ღალაც. ის და მეგობრობთ ადამიანებთან, ჩემს მეგობრებთან და მათთან მეგობრობით ვამაყობ და მიყვარს ისინი ძალიან და ყველას დიდი მოგიტყვა ჩემზე. არის თუ არა ესეთი რამ, რაზეც დარდობთ? რა თქმა უნდა არის, მაგრამ ეს რო თქვა ყველაზე მეტი სადარდებელი ის არის რომ სახლი უნდა ვიყიდო ჩემი საკუთარი და ვიყიდე აუცილებლად. ამ წუთას ვინ გენადრებათ? დედა. ხვალ რა გაქვთ დაგეგმილი? ხვალ რა მოგს დაგეგმილი? და ახლა ინტერვიუ ჩაწერის შემდეგ მივდივარ თბილისში, რადგან ხვალ არის დაგეგმილი ჩემი ცოლის დაქალების მორიგი სერიის გადაღება. დაგვემშვიდობეთ ჰაეროვანი კოცნით. კი ბატონო, სიამოვნებით. მიყვარხართ ძალიან. გაიხარ.